studija. Მოგესალმებით, ვადუცემულო რადიო მსმენელებო, ჟურნალისტი გიორგი ჩაკოშვილი. Დღეს გესაუბრებით ძალიან საჭირო რუტო და საინტერესო თემაზე, ძალიან მნიშვნელოვან, მოდით ისე ვთქვათ, საკმაოდ მტკივნეულ თემაზე. Ეს გახლავთ ქრონიკული სიღარიბე და საქართველო. Აი ასე გვაქვს დასათავრებული გადაცემა ჩვენს ვებგვერდზე, რომლის მისამართი ალბათ გახსოვთ, მაგრამ შეგახსენებთ, 1tv.g. სხვადასხვა იმასაც შეგახსენებთ, რომ ჩვენ ახლა ღია ეთერში ვართ, მაგრამ გადაცემა იწერება და სწორედ ამ ჩვენს ვებგვერდზე დაიდება დღესვე, გადაცემის დასრულებისთანავე ძალიან მალე ეს გადაცემა და შეგეძლებათ განმეორებით ნახოთ და მოისმინოთ კიდეც, თუ გიგექნებათ ამის სურვილი. 1tv.gr ჩვენი ინტერნეტ მისამართი ალბათ გახსოვთ. Ახლა უშუალოდ სტუმარს წარმოგიდგენთ, ძალიან საინტერესო კვლევა ჩატარდა, ბატონი ნოდარ კაპანაძეა ჩვენი სტუდიის სტუმარი, სტატისტიკის სპეციალისტი, მკვლევარი და სწორედ აი ამ საინტერესო თემის, საინტერესო კვლევის ერთ-ერთი ავტორი და მონაწილე და რამდენიმე ეყავეთ, ხო ბატონო? Და გესაუბრებათ ბატონო ნოდარი სწორედ ამ კვლევის შედეგებზე, რა გვიჩვენა კვლევამ და რაც მთავარია, როგორ და ვინ უნდა გამოიყენოს ამ კვლევის შედეგები, რომ სიღარიბის დონე შემცირდეს. ჩვენ გადაცემის დაწყებამდე საუბრობდით ამის შესახებ და ალბათ ჩვენი მსმენელებიც დაგვეთანხმებიან ამაში, რომ სიღარიბის სრულად მოსპობა და გაქრობა ალბათ წარმოუდგენელია, ვინაიდან საზოგადოებაში ყოველთვის იქნებიან ადამიანები და ჯგუფებიც კი, რომლებსაც შედარებით მეტი შემოსავალი, შედარებით ნაკლები შემოსავალი ექნებათ, აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, სიღარიბის დონეც იარსებებს. ოღონდ ამოცანა არის ის, რომ შემცირდეს და სიღარიბე და სიღატაკე და ძალიან გაჭირებულ მდგომარეობაში მოსახლეობა და მოქალაქები რომ არიყვნენ. ამას ისახავდა მიზნად ეს ჯგუფიც მკვლევართა, რომლებმაც ეს კვლევა ჩაატარეს და ბატონი ნოდარი სწორედ კვლევის შედეგებს გაგვაცნობს. და კიდევ ერთხელ გავემეორებ, რა საკვირველია, ბატონო ნოდარ, მთავარია ადრესატამდეც მივიდეს ამ კვლევის შედეგები და მთავარია უკვე ხელისუფლებამ, ვისაც ხელეწიფება, რომ ამ საკითხების ერთგვარი დარეგულირება და მოწესრიგება შეძლოს, აი მათ ხელშიც უნდა მოხვდეს ეს კვლევა და მათ უნდა გამოიყენონ მიზნის მისაღწევად, რომ შემცირებული იყოს სიღარიბე. ბატონ ნოდართან შეკითხვებით უგექნებათ, უნდა ისარგებლოთ აი ამ ტელეფონებით 240-91-92 და 240-92-92. ბატონ ნოდარ, ჯერ თუ შეიძლება გითხარით, რატომ გადაწყვიტეთ ამ კვლევის ჩატარება თქვენი ჯგუფის შესახებ, ვინც ჩაატარა ეს კვლევა და შემდეგ უკვე შედეგებზე ვისაუბროთ, რაც საგვარველია. მოგესალმებით, მიესალმები რადიო მსმენელებს. პირველ რიგში დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. რაც შეეხება კვლევას, კვლევა ჩატარდა ისევე როგორც წინა გადაცემაში ნათქვამი, სტრუქტურული უმუშევრობის კვლევა ჩატარდა რონდელის ფონდის მიერ, ფრიდრიხ ებერტის ფონდის მხარდაჭერით. ერთ-ერთი მთავარი მკვლევარი ვიყავი მე, ასევე იყო ბატონი მერაბ გაგულია, კაბატონი ლალი ქორხული და მოკლედ ჩვენ ეს აი მკვლევის ფარგლებში მიმოვიხილეთ არა მთლიანად სიღარიბე, მაგრამ სიღარიბე ძალიან დიდი საკითხია, არამედ მიმოვიხილეთ ქრონიკული სიღარიბე და დავეყრდენით იმ მონაცემთა ბაზებს, იმ ინფორმაციულ მასივებს, რომელიც საქართველოში დღეს მდგომარეობით არსებობს და აი ამ შემთხვევაში რაღაც ახალი არ გამოგვიგონია. ამისთვის გამოვიყენეთ შინამეურნეობების ინტეგრირებული გამოკვლევის მონაცემთა ბაზები, რომელიც სტატისტიკის ვებგვერდზეა განთავსებული. ეს არის კვარტალური გამოკვლევა, კვარტალური გამოკვლევა, რომელიც 96 წლიდან დღემდე უწყვეტ რეჟიმში მიდის და 2009-2016 წლის მონაცემთა ბაზები ხელმისაწვდომია სტატისტიკის ვებგვერდზე და გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანი იყო თვითონ სიღარიბის ზღვარი. რა ავირჩიეთ სიღარიბის ზღვრად? სიღარიბის ზღვრად ირჩევენ $2.5 დღეში მსხვილმარიანობის პარიტეტით, არის ერთ-ერთი ზღვარი, ესეთი მსოფლიო ბანკი იყენებს ხოლმე ამას ხშირად. არის მედიანური მოხმარების
60% მედიანური მოხმარების 40% არის 1 კილოკალორია საკვები ენერგიის ფასი და მე ინფლაციით კორექტირებულასაც სტატისტიკის სამსახური იყენებს, მაგრამ აი ამ ზღურების მოცულობა ფინანსურ განზომილებაში ანუ რამდენი ლარი არის ზღვარი თვეში ერთ სულზე თუ ერთ ეკვივალენტურ მოზრდილზე თუ როგორც არის ეს მონაცემები არსად არ არის მაგრამ სამაგეროდ არის მონაცემების არსებო მინიმუმის რომელიც ქვეყნდება ყოველთვიურად ასევე სტატისტიკის სამსახურის ვებგვერდზე ახლა რამდენად მაღალია დაბალია არსებო რამდენად სწორად დათვლილია დათვლილი როგორც არის რა მე ვიცი ამის მე დათვლის მეთოდი როგორც არის ეს არის 51 დასახელების სასურსათო პროდუქცია მათი ფასები შეფასებული მიმდინარე ფასებში შემდგომ ხდება ამ ფასების კორექტირება ეგრეთ წოდებული შევაჭრობის კოეფიციენტით, იმიტომ რომ საქართველოს სამხმარებლო ბაზარზე ფასები არის ესეთი. ფიქსირებულ ფასზე, დეკლარირებულ ფასსა და რეალური გარიგების ფასს შორის განსხვავება არის. რაც უფრო ნაკლებად არის ესეთი ეგრეთ წოდებული გარევაჭრობა და ბაზრის ტიპის ვაჭრობები, მით უფრო ნაკლები იქნება ამ შევაჭრების ზეგავლენა. მაგრამ ნუ ამის კორექტირდება, მაგრამ ეს ფასები რეალური ფასებია. და ეს სურსათის დასახელებას რეალურია რა 51 დასახელების სასურსათო პროდუქტია და ამას ემატება შემდგომ არასასურსათო ხარჯები მინიმალური სოციალური სტანდარტის მიხედვით და ეს არის არსებო მინიმუმი კიდევ ერთხელ ვიმეორებ არ ვამბობ იმას რომ ეს მაღალია თუ დაბალია ბოლო შეფასებით რაღაც ძალიან ბევრი კი ბევრი კითხვებია ჩვენი მსმენელების მიიჩნევა რომ არასწორადაა დათვლილი რომ ეს არარეალურია თვითონ სიგარების ბუნებიდან გამომდინარე ამ საარსებო მინიმუმს რა შეიძლება დაარქვა თვითონ სიგარები რა არის ერთი სიტყვით რომ თქვა სიგარები ძალიან მარტივია განმარტება ეს არის კეთილდღეობის ნაკლებობა მაგრამ აქედან იწყება ყველაზე მთავარი თავის ტკივილი სწორედ რა არის კეთილდღეობა კეთილდღეობა ყველა ადამიანს ესმის თავისებურად სიგარები არ არის მარტო შემოსავლები სიგარები არ არის მარტო ქონებრივი მდგომარეობა ნიჭიერი კმაყოფილება სიგარები ძალიან ბევრი კომპონენტისგან შედგება ამიტომაც სიგარების დონის შეფასებაზე როდესაც სიგარების ზღვარს ირჩევ სადღაც უნდა გაჩერდე თორე შეიძლება დაუსრულებლად იკამათო და ვერასდროს ვერ მიხვიდე შეთანხმებამდე კი ბატონო ბატონო ჩვენ ვიცით რომ იგივე სტატისტიკის მონაცემები ახსენეთ თქვენ და დასავლეთის ქვეყნებში აი გიტარა შეუძლია თუ არა შეიძინოს ესეც შეტანილია კი იმიტომ რომ თვითონ მოდი სიგარების აი კონცეპტუალურ გააზრებაზე მოგვიანებით მოგახსენებთ ეხლა ჯერ თვითონ აი საარსებო მინიმუმის მიმართ დავთვალეთ სიგარები და რა გვიჩვენა აქ მთავარი იმაზე არა რამდენი პროცენტი ეხლა ესეთი ზღვარი შეიძლება არჩიო რომ სიგარების დონე იყოს 90% და მერე რა 90% არის ამ ზღვარს გვევითკენ მერე რა რა მოხდა მე რა გავაკეთოთ ამის შემდეგ აქ მთავარი არის დინამიკა დროითი მწკრივია მთავარი ანუ როგორ იცვლება მდგომარეობა და ჩვენ ამ საარსებო მინიმუმის მიმართ დავთვალეთ ახლა ტერმინებით არ გადავტვირთ და არ გადავტვირთავთ მარტივად ვიტყვი ამ საარსებო მინიმუმის მიმართ დავთვალეთ სიგარების დონე ანუ ყველა წლის ყველა კვარტლისთვის ერთი და იგივე მეთოდით ანუ თუ რამე შეცდომა არის ზღვის განგარიშებაში თუ რამე შეცდომა არის მეთოდის გამოყენებაში შეგვიძლია შეცდომები ფრჩხილებს გარეთ გავეტანოთ და შევხედოთ მხოლოდ ტენდენციას ტენდენცია არის ესეთი 2009-2011 წლის განმავლობაში სიგარების დონე საარსებო მინიმუმის მიმართ ძალიან ზრდადი იყო და ძალიან მაღალი იყო. აა სადღაც 20%-ის მახლობლობაში იყო სიგარების დონე. უკაცრავად ბატონო, რატომ 2011? 2009-დან 16-მდე ბაზას მონაცემთა ბაზებს უყურებდი. შემდგომ 2012, 13, 14 წლები გამოირჩეოდა ძალიან მკვეთრი შემცირებით. საარსებო მინიმუმის მიმართ სიგარებზე მომხდარ. აი რაც არის იმას. და ბოლოს უკვე 2015 და 16 წლებში ეს შემცირების, აი მკვეთრი შემცირების ტენდენცია შეჩერდა. და ახლა 2016 წლის მონაცემებით სადღაც 14% არის საარსებო მინიმუმზე ქვევითკენ. ანუ გაუარეს და მდგომარეობა. არა, გაუარეს და არა, არ გაუმჯობესებულა 15-16 წლებში, მაგრამ აი 9-11-ში იყო ზრდა. შემდგომ 12, 13, 14 იყო მკვეთრი შემცირება 29%-დან ჩამოვიდა 15%-ამდე და შემდგომ უკვე 14%-ია სტაბილური. ბატონო და თამსმენელებიც უნდა მივიღოთ გველოდება ჩვენი მსმენელი და თუ შეიძლება მოუსმინოთ. ალო გისმენთ? კი ბატონო. ალო. დიახ გისმენთ? დიახ, ალო, მოგესალმებით ბატონო კოკი. გამარჯობა. მოგესალმებით.
მოგესალმებით. მოგესალმებით ბატონო, გვიდა მივესალმებით თქვენ სტუმარზე. ახლა რა შეეხება სიგარებესთან დაკავშირებით, ახლა გააჩნია ვინ ზოგი თვლის მანქანა თუ ყავს ადამიანს ღარიბია. კი, ბატონო, ეს ამას ამბობდა. არა, ამას არა, მნიშვნელობა, მნიშვნელობა იმასაც, რომ საარსებო მინიმუმი არა აქვს ხალხს. აი, მეცნიერულად რომ დაცულია ეს კალორაჟები და ესენი ელემენტარულად ხორცი რომ იყიდოს უმრავლესობამ, ამის საშუალება არა აქვს. იქ თუ ეს ადამიანზე რაღაც 4-5 კილოგრამია თვეში დაწესებული, იმის საშუალება არ აქვს და ამით უნდა იზომებოდეს ელემენტარული საარსებო მინიმუმით ადამიანმა ნორმალურად რომ იცხოვროს და მერე მანქანა ეყოლება თუ ტელეფონი ექნება თუ ფუფუნებისას, ეს სხვა ამბავია და ამაში არ გეთანხმებით. მადლობა. Madlob zareshes, ki batono, ar batono dar zustat amas ambobda rom kriteriumebis daadgena garkova, ras mivichnebt, ra ari sigaribe, es zalen rtuli sakmeao. Kargit mashin manits autsilebelia tqobo tvkat, mandobot jer kronikul sigaribeze vilaparekeb da shemdgom ai zogat ratsam batono tvka, mes igives uambob zustat rom ak ganshreveba aris svadasva tipis sigaribis gamo autsilebeli sazogadoebs, mdora სიგარების დონის შემცირება არ ნიშნავს უკმაყოფილების შემცირებას. პირიქით უკმაყოფილება იზრდება. და რატომ ამას გეტყვით? კი ბატონო, კი ბატონო. ეხლა რა შეიძლება ქრონიკულ სიგარების? აი ეს გამოკვლევა, რომელიც მონაცემების გამოიყენეთ ანალიზისთვის, შესაძლებლობას იძლევა, რომ ერთი და იგივე ოჯახს წლის განმავლობაში მიადევნოთ ვალი 4 კვარტალური გამოკვლევა არის და აი ამ 4 კვარტალური დაკვირვების დროს თუ 4-ვეჯერ ოჯახი სიგარების ზღვარს ქვემოთ აღმოჩნდა, ამას დავარქვით ქრონიკული სიგარები, ანუ მუდმივად სიგარების ზღვარს ქვემოთ არის. და ესე გამოკვლევამ გვიჩვენა, რომ 2009-11 წლის პანელებში, ანუ იმ პერიოდში გამოკითხული ოჯახებიდან ყოველი მეათე ოჯახი მუდმივად სიგარების ზღვარს ქვემოთ იყო, ანუ 10-11% იყო სიგარების, ქრონიკული სიგარების დონე ძალიან მაღალი მაჩვენებელია. ხოლო 2012-14 წლების პანელებში, ანუ დროს გამოკითხული ოჯახების დროს, კეთრად შემცირდა ქრონიკული სიგარების დონე, მაგრამ ბოლო პერიოდში, 15-16 წლებში სტაბილურად არის 4%. მიზეზებსაც ირკვევდი, იკვლევდი, რა გამოიწვია? რაღაც ვარაუდები გვაქვს, ჯერ ახლა ძალიან იქნება არასორმა დათვლა, არასორმა არა. არა, დათვლის პრობლემა ნაკლებად, აი დათვლის პრობლემა ყველაზე ნაკლებად არის, იმიტომ რომ ეს დათვლები ყველა პერიოდისთვის ერთი და იგივე მეთოდითაა გაკეთებული, ანუ თუ დათვლაში რაღაც შეცდომა, ეს შეცდომა ფრჩხილებს გარეთ შეგვიძლია გავუტანოთ. ანუ მთავარი ტენდენციებია. და რა შეეხება შემდგომ უკვე თვითონ სიგარების განსხვავებას, განსხვავება არსებითია ქალაქის და სოფლის ნიშნით. ქალაქში სიგარები როგორც წესი უფრო დაბალია სოფელთან შედარებით, ანუ სოფელი არის სიგარების მთავარი გენერატორი დღეს. ძალიან დიდია იქ პრობლემა, წინაგადაცემაში ვამბობთ, რომ დასაქმების პრობლემაა ძალიან დიდი სოფლად, სტრუქტურული უმუშევრობის პრობლემაა ძალიან მწვავე და სწორედ ამასთან არის პირდაპირ მომაში სიგარების პრობლემები. ქალაქში შედარებით უფრო დაბალია სიგარები, შემცირების ტემპიც ქალაქად სადღაც 1.4 ჯერ, თითქმის 1.5 ჯერ უფრო მაღალი არის ქალაქში ვიდრე სოფელში. და საყურადღებო ის არის, რომ ბოლო პერიოდში შემცირების ტენდენცია შეჩერდა 15-ში და 16-ში, ანუ ზრდა არ დაწყებულა, მაგრამ შეჩერდა სიგარების შემცირება, რაც იმას ნიშნავს, რომ პრობლემა არის სისტემური შინაარსის, ანუ ბუნებრივი შემცირების და პროაქტიული სოციალური პოლიტიკის იქ მიწები დაუხნეს, იქ რაღაც დაეხმარენ, რაღაც სასუქები, რაღაც სასოფლო-სამეურნეო ინვენტარი და რაღაც უნდა არიგეს. აი ამ ღონისძიებებმა შედეგი გამოიღო რაღაც, მაგრამ ეს რესურსი ამოწურული, ბუნებრივი შემცირების რესურსი ამოწურული, ანუ აწის სისტემური ღონისძიებებია საჭირო, რომ აი ამ სიგარების დონე შემცირდეს. ეხლა რაც შეეხება თვითონ სიგარების დონეს, აგერ ბატონო, სვენელმაც ბრძანა, მეც თავიდან აღნიშნე და თქვენ სამეთახმეთ ამაში, რომ სიგარები ბევრნაირია. აი თავიდან თქვი, რომ კეთილდღეობის ნაკლებობაა მეთქი სიგარები და კეთილდღეობა 1000-ნაირია. კი ბატონო. ანუ მე მაქვს ამასთან დაკავშირებით განვიხილავ და ალბათ სასე
მომავალში ალბათ ამას უფრო ესე ფუნდამენტურ ნაშრომს მიუძღვნით. ეს სიგარების შეფასების კონცეფცია, რომ განვიხილავ ხუთი ტიპის სიგარების. ბატონო, ძალიან საინტერესოა, ვიდრე ჩამონათვალს გააკეთებ და ვიდრე ამ თემას გააგრძელებთ, კიდე ორი სვენები გველოდება. მე შეგახსენებთ, აუცილებლად ეს ტიპოლოგია რომ გაგვაცნოთ, ძალიან საინტერესოა. გისმენთ, ალო, ეთერში ხარ, სვენებს მიმართავ. გამარჯობა. გაგიმარჯოთ, გაგიმარჯოთ. მიესალმებით კენს თომასთან, მე ესეთი გითხრა. მოგესალმებით. მოდი თქვა პირდაპირო, სიგარები 21 საუკუნეში, ეს არის სირცხვილი და დანაშაული, ანუ ეს არის კრიმინალური ხელისუფლების მიერ გამოწვეული აქტი. იმის ხელისუფლების, რომელიც შორს არიან დემოკრატიისაგან, ევროპულის სოლიდარულ დემოკრატიული ქვეყნებისაგან. რამდენი ჩვენ ვიცით, რომ ევროპელებმა საბჭოთა კავშირის სოციალისტურ ქვეყნებს მოუგეს სოლიდარული დემოკრატიით, სადაც ქვეყნის ალვადიდება მენტალიტეტიდან და ქრისტიანული ღირებულებიდან გამომდინარე გადანაწილდა მოსახლეობის უმრავლესობაზე, როგორც ის გააკეთეს კომუნისტებმა, უფრო წარწმევის სახით, იქ გააკეთეს ნების სახით ევროპაში და კომუნისტებმა წარწმევის სახით. მაგრამ მაგალითი მაინც მისცეს მორწმუნეებს ისტიმა, რომ შეიძლება თუ იცხოვრება ღირებულებით ერთი თხილის გული ცხრა ძმამ გაიყო, ანუ არც კაციო როგორც ბაათაშვილის წელიწადი ხო, წეს 200 წელიწადი, არც კაციო არ რომ თუ ხალხი მკვდარსა ერგავოს და სოფელში იყოს და სოფლისათვის არ აიზრუნოს, აი ეგ იმას ნიშნავს, რომ თუ კაცი გონიერია, სოფელი გონიერია, გონიერი კაცების სიმცირე, გონიერი კაცების განდევნა სახელმწიფოდან კრიმინალური ხელისუფლების მეშვეობით, რომლებიც როგორც კერძო სექტორში არიან, ისევე სახელმწიფო სექტორში და იწვევენ დისკრიმინაციას მოსახლეობის არსებული არსებობისას და ძალით ტოვებენ სიღარიბაში, ეს არის თქვა ბატონიჩი, რომ კრიმინალური ხელისუფლების მთავარი ღირებულება და ფასილება, რომელშიც ჩვენ და სამწუხაროდ ვიმყოფებით ჩვენ, იმიტომ რომ მოსახლეობა, რომელიც მიდის ემიგრაციაში, იმით რომ სახელმწიფოში ოჯახების და ნაციონალობის შემოვლის ფული გამოაგზავნოს, ესე იგი ის ერი ჯაფთელი უბრალოდ ავადმყოფი ხელისუფლება ყავს ფულის ომის დაავადებული, რომელიც ანტიქრისტიანული ცალი. ალო, რაც გასაგებია, რაც გითხრა ჩვენ მოსახლეობა, ესე იგი გადინება გონიერი კაცების ასუსტებს აქ ეკონომიკას, მეორე გველოდება ბატონო და მეორე სვენელსაც მოუსვენოთ. ალო, გისმენთ? ალო, გამარჯობა, გესმით? კი, კი, გესმის, გაგიმარჯოთ. იცით რა, ეხლა მე ძალიან მაინტერესებს ზოგადად, იცით რა არის სიღარიბის გამომწვევი მიზეზი? ეხლა ერთეულ შემთხვევებში არ ვიცი ადამიანი რატო ღარიბდება, მაგრამ ფლიანი სურათი დახლავს ეს სტარი ეკონომიკური პოლიტიკა. ანუ სტარი ეკონომიკური პოლიტიკა რა არის? ისიც რა, როდესაც სახელმწიფო ამბობს, რომ მე უნდა გავაკეთო ბიზნესი სოფელში, თქვენ სტუმარს მიმართავ, ეხლა რომ იძახით, რომ სოფელში თვალში საცემია სიღარიბე, რატოა თვალში საცემი სიღარიბე? ქართული სოფელი ხომ მდიდარია, ვაზი არ ვიცი, ყველაფერი მოდის, რა ცნება და იცით რატოან სიღარიბე, ბატონო ჩემო? ის შემოსავალი არ ყოფნით ადამიანებს, რასაც მიცა იძლევა, რასაც ძროხები, თხები, არ ვიცი ეხლა კიდე რა ბატები რასაც იძლევიან, შემოსავალი არ ყოფნით ადამიანებს. აი ეს არის სტარი ეკონომიკური პოლიტიკა, როდესაც მთავრობა გვეუბნება, რომ სოფელი უნდა გავაძლიეროთ, ავაღორძინოთ, არ ვიცი, დავთესოთ ხორბალი, სიმინდი და კიდე რაღაც სისულელეები. ეს არის სიღარიბის მთავარი გამომწვევი, სოციალისტური მიდგომები, სოციალისტური შედვები ეხლა სხვა სახელი შეიძინა და ეს არ მთავრდება, ამას დასასრული არ აქვს. გასაგებია. მადლობა, მადლობა. გველოდება მსმენელი. ჩავთოთ კიდევ. მაშინ ბატონო და უპასუხოთ ჩვენ მსმენელებს, აი პირველი საპასუხო პრინციპში არაფერი არ არის, არც პირველზე, არც მეორეზე ორი მოსაზრება გამოთქვა თავისი. არ ჩავთო, გველოდება თურმე ჯერ კიდევ ერთი მსმენელი კიდევ ჩავთო და შემდეგ უპასუხოთ. გისმენთ? ეთერში ხართ? ალო, მოგესალმებით. გამარჯობა, ძალიან კარგ თემაზე საუბრობთ და უღრმესი მადლობა, უღრმესი მადლობა. მე ასაკოვანი ქალბატონი გაჩხალ 82 წლის, მაგრამ მე ისეთი დაავადება შემხდა, რომ აი ეს დაავადება რო არ შემხოდროდა, კიდევ ბევრს მოვინაგრებდი, კიდევ ენერგია მომდევს, მაგრამ
სააკაშვილისა და შევარდნაძის რეჟიმმა მე ისეთი მძიმე ტრავმები მომაყენა სუდანაშოულის ჩემი შვილი სამჯერ ორჯერ ციხეს ჩააგდეს მე ფუტკრე ქალბატონი გახლავართ მე შეიცაში ტონა თავსაბავიორდი და იმდენად გამაღატაკეს იმდენად რაფია გამძარცეს ორჯერ პატიმრობის პერიოდში რომ მე ახლა დღეს ამ დროს ამ პერიოდში ხუთი წელიწადი სოციალურ დახმარებას ცხოვრობდა არც ერთი ყურს არავინ არ იბეჭდავს რეგიონში ცხოვრობთ ალბათ ხო რაიონში რეგიონში მე დღესაც შემეძლე მე ვამბობდი რომ შვილი რომ გამომივა ციხიდან მაგათიეთ რომ თქვენ დროს გაკარგინოთ შვილი რომ გამომივა ციხიდან რაიონში უნდა შემეტანა განსხვავებული ძალიან სნეს პროფესიონალი მეფუტკრე ვარ მე და ჩამოაყალიბეს დიდ მეურნეობა და რამდენი მეფუტკრე და რამდენი ადამიანი ჩაერთობა დასაქმეში მაგრამ დამემართა შაქა დიაბეტი საფუძეზე ინსულტი თავის ტვინისა კოქსარტროზა მაგ ტუბერკულოზი დამემართა ნერვულობა სულ გამანადგურა და დღეს მე მშიან წყურია მშივა სიცივეში ჟივა და არსაიდან ყურს არავინ არ იბერწყავს აი ხლა მე გაგზავნილი მაქვს სოციალურ სამინისტროში განცხადება დიდი ვრცელი განცხადება დავწერე ძალიან დიდი და ჩემ ოჯახის მდგომარეობას ვაფხვერე მეოთხედ არც ერთ ჯერ დადებით პასუხს არ მაძლევენ სულ მაღალი ფულა მომდის რომელ სახელზე და კადრები ჩამონგრეულია ჩვენ მეუღლის დროსაშენებული სახლი მეუღლე 1971-ში მომიკლეს თან ყველა მაპატიებს მომიკლეს და დღესაც მისი მკვლელი დათარეშეს და არ დააკავეს დაინგრა კედლები ახალი აშენებული კედლები და ამის პატრონს ერთი საწოლი მაქვს და ერთი დანგრეული სახლი და ოჯახში ამოწმევენა ნოლსა სერენ და უღატაგეს მას სერენ არ იმ ადამიანს მაძლებენ რაფია მაღალ ქულას რითი ვიარსებო მე მინდა კიდე სიცოცხლე მე ვცდილობ რომ ცოტახან მიცოცხლე რომ აფხაზეთი და ოსების შეერთებას მეერისა და იმათის მომღელ სიმღერები და ცეკები მე უყურო და მოისმინო როგორც ოდესღაც უყურებდი დიდი მადლობა ქალბატონო რომ დაგვირეკეთ კიდევ ერთი მსმენელი გველოდება ბატონო და მისი მოსაზრება ან შეკითხვაც მოისმინოთ და შემდეგ უკვე თქვენი კომენტარები დაგჭირდება დიახ გისმენთ ალო გამარჯობათ ყველა გაგიმარჯოთ ყველა სიმათ ვინც დაანგრია სოციალიზმი შეუნოკლებდი გზას ჯოჯოხეთისკენ ეს არის სიღარბის გამომწვევი რომ არ გვაქვს სოციალიზმი? ეგარი. გასაგებია. კარგი, დიდი მადლობა. ბატონო და ანუ თქვენ ბრძანეთ რომ ამ შედარებით ახალგაზრდა ადამიანებმა რომელმაც დაგვირეკეს და ერთმა ესე იგი სოციალისტური მენტალიტეტი ახსენა და ასევე ამავდროულად ქვეყნიდან გადინება იმ გონიერი კაცების რომლებმაც სოფელი უნდა ღონიერი გახადონ, ესენი რომ აღარ არიან, იმიტომ ვართ ასე დღეშიო და მომდევნო მისმა შეიძლება მისი ტოლი ესეც ახალგაზრდა მსმენელია სოციალისტური მიდგომები ყოფასო. აი ეს ბრძანა მან და არანაირი ჩარევა განსაკუთრებით სოფელში, აი თქვენ ბრძანეთ რომ ამ ორ ზარს, ამ ორ მსმენელს რაღაც ერთნაირი დაახლოებით ერთი მსგავსი ტიპის მოსაზრება ქონდათ, მაგრამ თუმცა ნუ ახლა ერთი ამბობდა კრიმინალური ხელისუფლებაა. კი, კრიმინალური. მოკლედ არაფერს ჩარევა არ უნდაო, მაგრამ ნუ არ ვიცი ახლა იმ ეს პატუცემული რა მონაცემებს ეყრდნობა, მაგრამ სოფლიოს ისტორიაში ვერ დამისახელებ ვერც ერთ შემთხვევას, როდესაც ქვეყნის სოციალური ქვეყნის მოსახლეობა. მაგრამ ერთ-ერთი უმთავრესი საყვედური ხელისუფლების მიმართ ის იყო, რომ აქ არ მუშაობს არაფერი, ხალხი გარბის. ან ხალხი რომ გარბის, ეგ არის შედეგი. შედეგი არის იმის, რომ აქ სამ წინაგადაცემაში ვთქვით, როდესაც ქართული ეკონომიკა შესაბამისი კვალიფიკაციის და შესაბამისი ანაზღაურების სამუშაო ადგილების გენერირებას ვერ ახერხებს. ეს არის სტრუქტურული პრობლემა. და რაც შეეხება იმას, რომ არ ჩავერიოთ, აი სახელმწიფო მთავრობის ჩაურევლად მსგავსი პრობლემები არსად არ გვარდება, არც მოგვარებულა და მე გამიკვირდება რომ სადმე მოგვარდეს. ეხლა რაც შეეხება ქალბატონმა რომ თქვა სოციალურ დახმარებაზე, ამ კვლევის ფარგლებში ჩვენ შევისწავლეთ მისამართული სოციალურ დახმარების ზეგავლენა სიღარიბის ზონაში. კრიტერიუმები არ არის სათანადო ქალბატონმა ეგეს თქვა, რომ მიმითვლიანო რომ რაღაც ვითომ ისე შესაძლებლობები. არ ვიცით ეს ეგ საკმაოდ რთული ფორმულა არის მისამართული სოციალურ დახმარების დანი
გამიშვნაზე და პასუხი მომივიდაო დადებით იორო არ არ გეკუთნის დახმარებაო და კიდევ გაგზავნილი მაქვს. მე მის მაგრამ ყველა კიდევ მეორე მათ ყველა შემთხვევა ინდივიდუალურად ფასდება და და რა რაღაც ერთი მომენტის თქვენს ნებართი ბატონო და მე სმენელებს უბრალოდ მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო იმის თაობაზე რომ აი როდესაც სოციალური მუშაკის მოდის და მიაქვს მონაცემები ამ კონკრეტულ სოციალურ მუშაკს არ უნდა მოდით პირდაპირ ვიტყვი აბრალებენ ხოლმე და არ უნდა დაბრალდეს შეფასება მას მიაქვს მონაცემები კი მას მიაქვს აი ფოსტალიონი არისო ბატონო დარიბზანებს მას მიაქვს მონაცემები და შემდეგ უკვე კომპიუტერული პროგრამა კი პროგრამული განსაზღვრავს რა და როგორ კულების მინიჭება საკმაოდ რთული სისტემა არის და რაზე გავლენა აქვს სოციალ მისამართლო სოციალურ დახმარებას ეღარების დონეზე აქვს საკმაოდ დიდი ზეგავლენა აი ხო მაგალითად 14% არის დაახლოებით სიღარიბე 2016 წლის მდგომარეობით. ახლა 2017 ჯერ არ ვიცით. ახლა ბაზები არ არის შენ გამოქვეყნებული. რომ არ ყოფილიყო სოციალური დახმარება 14-ის მაგივრად 17% იქნებოდა სიღარიბე. ანუ ამ დაბალი ზღურის მიმართ ძალიან დაბალი აკავებს და კი, რა თქმა უნდა, 3%-ული პუნქტი ეს სერიოზული წვლილია 14%-იან სიღარიბეს 3%-ით გაზრდა. კიდევ უფრო დიდია პენსიის ზეგავლენა. აი პენსია რომ არ ყოფილიყო სიღარიბე 14-ის მაგივრად იქნებოდა 35%. ბატონო და ახლა ჩვენს სვენლები ალბათ ამობენ, ჯერ რა არის ეს პენსია და ეს რო არ ყოფილიყო? ეს რო არ ყოფილიყო, კიდევ ვიმეორებ რა, ახლა უბრალოდ ეს გავაკეთე მონაცემები და გვეუბნება ამას რა, ეს ჩემი დაგაუმიგონია რა. მოკლედ და ეს და მე ბოლოს არის ბატონო მარო თქვა ვინ სოციალიზმი უარყო და დაანგრია ის არის დამნაშავეო და ამ ამან მოიტანა და ნუ ახლა თითქმის ყველა მსმენელს ვეთანხმები მაგამ ბავში რომ ქვეყნის ესეთი ტრანსფორმაცია რაც მოხდა ჩვენთან გადასვლა მოხდა იმ არსებული ძველი სისტემიდან რაღაც ახალ გაურკვეველ სისტემაზე რაღაც აფეთქების რეჟიმში მოხდა და არა ევოლუციურად და აი ამ აფეთქების რეჟიმში ყველაფერი, ყველა ინფრასტრუქტურა, ყველანაირი სოციალური დაცვის მექანიზმი განადგურდა. მოაფეთქება ანადგურებს კი ბატონო. და ესეთი გადასვლა ყოველთვის ძალიან ძვირია. რაც შეეხება წეგან დავიწყე და კიდევ მე. კი, ეს ტიპოლოგია. დიახ, როგორც გამიხილავთ ხუთ ევოლუციას აი ამ ჩემი კონცეფციის და მიხედვით რომელზეც ალბათ უფრო ფუნდამენტურად ვიმუშავებთ. პირველი ეს არის ფიზიოლოგიური სიღარიბე, ანუ შიმშილის სიღარიბე. შემდგომი მეორე ეტაპი არის საშემოსავლო სიღარიბე, ანუ როდესაც შიმშილის პრობლემაზე მეტნაკლებად მოგვარებულია და უკვე არის ესეთი პრობლემები, როგორიცაა დიეტის მრავალფეროვნება, აი ბატონო სულბირულოს ენერგიულ მოთხოვნა 4 კილო ხორცი და ასე შემდეგ, ანუ მრავალფეროვანი დიეტა, ჩასასმელი და სახურავი, რაღაც ელემენტარული არასასურსათო ხარჯები, მინიმუმ საშემოსავლო. ეს საშემოსავლო სიღარიბე. ამის შემდგომ მოდის უკვე არამონ მონეტარული სიღარიბე. ანუ ეგრეთ წოდებული დეპრივაციული სიღარიბე, ეს არის მოკლედ შიმშილის პრობლემას მეტნაკლებად მოგვარებულია, შემოსავალიც მეტნაკლებად არსებობს და უკვე მისაზრდომობა ესეთ მომსახურ ესეთ სერვისებზე, როგორცაა ჯანდაცვა, განათლება, დასვენება, გართობა, კულტურა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და გარდა ამისა ხანგრძლივი მოხმარების ნივთები საკუთრებაში, რომ საერთოდ შემოსავლები აი ამ ფორმით ილექება ოჯახებში, თავისთავად შემოსავალი არნიშნავს კეთილდღეობას, კეთილდღეობასთან ჩვენ მოხმარების მიხედვით დავთვალეთ სიღარიბე, მთლიან სამომხმარებლო ხარჯების მიხედვით, იმიტომ რომ ცნება შემოსავალი ცნება კეთილდღეობასთან უფრო შორს დგას, ვიდრე ცნება მოხმარებას. ცნება მოხმარება უფრო ახლოს დგას კეთილდღეობასთან და ამიტომ მოხმარების მიხედვით სიღარიბის დათვლა ყოველთვის უფრო ესეთი საიმედოა. ხოლო შემდგომ არის მეოთხე დონის სიღარიბე, მეოთხე ესე ვთქვა ევოლუცია, ეს არის სტრუქტურული სიღარიბე, რომელიც უკვე გამოიხატება ინფრასტრუქტურის ნაკლებობაში, საკანონმდებლო ბაზის გაუმართლებაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს არის მეოთხე დონის სიღარიბე, მეოთხე დონე. ეს უკვე არ არის ოჯახის დონის სიღარიბე, ეს არის დასახლების მეზოდონის სიღარიბე, დასახლების და ქვეყნის და რეგიონების და მუნიციპალიტეტების დონეზე სიღარიბე. ხოლო მეხუთე, ყველაზე ზედა ევოლუცია ჩემი აზრით და ამ დროს ყველაზე ელემენტარული შეფასების ერთეულის მიხედვით არის მენტალური სიღარიბე. ანუ
სიგარები, რომელიც არის ადამიანის გონებაში. როდესაც ადამიანი თვითონ მიიჩნევს თავს ღარიბად და გარდა იმისა, რომ თვითონ მიიჩნევს თავს ღარიბად, ის ასე განწყობების მთელ კასკადს მოიცავს. ეს ახლა ერთი კითხვით ამის ამოწურვა ძალიან ძნელია. და ახლა აქედან გამომდინარე, თუ ჩვენ ამ სქემას დავაკვირდებით, ეს იმას ნიშნავს, რომ სიგარების, რომელიღაც სიგარების შემცირება არ ნიშნავს უკმაყოფილების შემცირებას. რა ფიზიოლოგიური სიგარებიდან რომ ამოვა ადამიანი, იმის წინ ახალი ორიენტირები ჩდება უკვე. საშემოსავლო სიგარების და ბარიერია დასაძლევი. აი გაიხსენეთ ქრესტომატიული ნაწარმოები ამხრივ სოლომონის აღიჯმეჭყანუაშვილი, აი ხუთივე ეს ეტაპი გაიარა. კი. და მეხუთეს ვერაფერი ვერ მოუხერხა ბოლოს გაახსენდა ჯღანი რო იყო გვარში და მენტალოს ვერაფერი ვერ მოუხერხა მაინც. მაგრამ ხუთივე ზუსტად ამ თანამიმდევრობით გაიარა. პირველ რიგში პური და ყველი გააგზავნა სახლში. რომ კონზერვ მოვიდა რომ ეს ამდენ შემოსავალი კი მაქვს, მაგრამ რა ზგავა ცხოვრების წესით ღარები იყო, შემოსავლები მდიდარი იყო. შემდგომ გააგზავნა პირველ რიგში პური და ყველი, შემდგომ პური და ყველი რა საკადრესიაო და დიეტა და ამრავალფეროვნია, ჩამოთვლილია გარდაზიანს რა რა შემადგენლობა გააგზავნა. შემდგომ ეს მოკლედ დიეტას გამრავალფეროვნის საკვებიც ჰქონდათ და მერე უკვე ჩაიცვეს, დაიხურეს. Ну მართალია ახლა ხელთათმანებზე გარდან გაიკეთა ბეჭედი, მაგრამ ნუ რა. მერე ეს ყველაფერი რომ მოათავს დეპრევაციულ სიგარებას და ძლიეს. მერე გაახსენდა უკვე სტრუქტურული სიგარები რა, ის რომ რაინდიძეს უნდა გააყოლოს, ის რომ ოპერაში უნდა წავიდეს და ასე შემდეგ და ნუ ბოლოს გაახსენდა მეხუთე. და ანუ რეალურად უკმაყოფილება ამით არა სიგარების რომელიღაც დონის შემცირება, მაგალითად ახლა საარსებო მინიმუმის მიმართ სიგარები რომ ცირდება და იყო შემცირების ტენდენცია 12-14 წლებში, სერიოზული შემცირების ტენდენცია იყო. ეს არანაირად არ ნიშნავს იმას, რომ უკმაყოფილება შემცირდება. ვინაიდან იმ სიგარებიდან ამოსულ ხალხს ახალი ორიენტირები აქვს. რასაკვირველია. რასაც ახლა ბატონები თავის ზარებში თითქმის დაახლოებით იგივეს ამბობდნენ, ნუ რა ერთი სიგარების დაძლევა არ ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი დამთავრდა და წინ აღარ არის არაფერი ორიენტირი. რა თქმა უნდა, სიგარები არ არის ესე ვთქვათ სტატიკური მაჩვენებელი. სიგარები დინამიკური პროცესი არის. ადამიანი შეიძლება სიგარების ზღვას ქვემოთ მოხდეს, შეიძლება ზემოთ ამოვიდეს. ქრონიკული სიგარებიც ამიტომ დავთვალეთ. საინტერესოა რომ ოჯახების 52%, 50%-ზე ცოტა მეტი, ესე 52 ნამეტანი ესეთი ნათქვამია. 50%-ზე ცოტა მეტი იყო ესეთი ოჯახები, რომლებიც არც ერთხელ არ ყოფილან სიგარების ზღვარს მიღმა. მოხვედრილი აი 9-11 წლის გამოკითხული ოჯახებიდან. ხოლო ეს მაჩვენებელი 2015-16 წლებისთვის უკვე, ანუ როცა სტაბილურად 4% იყო ქრონიკული სიგარები, ესეთი ოჯახების ყველდღე წონა 70%-ზე ცოტა მეტი არის. ანუ გაიზარდა ესეთი ოჯახები, რომლებიც აღარცეთჯერ აღარ მოხვედრილან აი ამ საარსებო მინიმუმის ქვემოთ. მაგრამ ის კარგი ტენდენცია ნამდვილად, რომ შემცირდა ეს სიგარები, მაგრამ 4% ქრონიკული სიგარების დონე მაინც დაბალს ვერ იწყო მაჩვენებლის ბუნებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მუდმივად აი ამ ზღვარს ქვემოთ არის 4% რა მოსახლეობის, რა ძალიან მაღალი მაჩვენებელია. არც ისე მაღალია, ნუ ახლა 10-11% ძალიან მაღალია უბრალოდ, მაგრამ 24% ცეთია რომ ყურადღება მისაღწევი არის. მაგრამ საერთო ჯამში მაინც აუცილებელი არის სწორედ აი ამ ხუთი საფეხურის მიმართ, თითოეულისთვის სალსალკე აი ამ ხუთი საფეხურის მიხედვით განშრევება საზოგადოების, რომ ვინ, სად, რომელი რისკის ჯგუფები არის ერთად. ანუ სიგარები ძალიან დეტალური პროფილის აგება არის აუცილებელი. წინააღმდეგ შემთხვევაში, როდესაც ლაპარაკობთ სიგარების შემცირების სტრატეგიაზე, სიგარების შემცირების სტრატეგიის შემუშავება ამ დეტალური პროფილის აგების გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია, თუ არ იცი რას აკეთებ, არ იცი რას ამცირებ და არ იცი როგორ უნდა შეამცირო. ამისთვის პირველ რიგში აი პირველი ამოცანა არის სწორედ ამ დეტალური პროფილის აგება, ხოლო ვინ უნდა გააკეთოს ეს? ეს უნდა გააკეთოს მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლებამ, მხოლოდ და მხოლოდ მთავრობამ. სხვა ამისი გამკეთებელი არავინ არ არის. ეგერ ბატონმა კი ბზანა არ უნდა ჩარევაო, მაგრამ ჰაი-ჰაი რომ ძალიანაც უნდა, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ვერ დამისახელებთ მსოფლიოს ისტორიიდან ვერც ერთ მაგალითს, როდესაც ქვეყანამ მოსახლეობის კეთილდღეობის, ქვეყანაში მოსახლეობის კეთილდღეობის ზა, სიგარების შემცირება და განვითარების პროცესი მთავრობის ქმედითი ჩარევის და არათუ ჩარევის, არამედ ქმედითი ხელმძღვანელობის გარეშე გაკეთდა.
ესეთი რამები არ ხდება არასდროს. არც მომხდარა და არც მომხდება. ბატონო, აქედან გამომდინარე, მე გადაცემის დასაწყისშიც ვახსენეს საკითხი ეს თემა და ახლა უკვე კონკრეტულად გეკითხებით, როდის ჰქონდათ პრეზენტაცია თქვენი კვლევის და ხელისუფლებიდან დაესწრო ვინმე თუ არა ამ პრეზენტაციას, დაინტერესდა თუ არა ხელისუფლება, ან თქვენ თვითონ თუ უგზავნით, თუ გადაუგზავნით ამას და რა შედეგი შეიძლება მოყვეს ამ კვლევის გაცნობას? Расაკვირველია, უგზავნით, პრეზენტაცია ქონდა ამ კვლევის შედეგების წარდგენა ქონდა 5 დეკემბერს რონდელის ფონდში. Სამინისტროებიდან წარმომადგენლები იყვნენ. მოიწვიეთ და მოვიდეთ. Კი, მოიწვიეთ, იყვნენ წარმომადგენლები აღმასრულებელი ხელისუფლებიდან, აგრეთვე იყვნენ წარმომადგენლები საკანონმდებლო ხელისუფლებიდანაც, იყვნენ სამოქალაქო სექტორიდან, იყვნენ კვლევარები, მედია წარმომადგენლების და იყვნენ აკადემიური წრეებიდანაც. Საკმაოდ ცოტა ცოცხალი განხილვა გამოგვივიდა, კარგი განხილვა გამოვიდა. Да, მე ჩემი პირადი შტაბეჭდილება შეიძლება თქვათ ობიექტური ვერ იყოს, მაგრამ მე შტაბეჭდილება დამჩა რომ დაინტერესდა, საინტერესო იყო მათთვის ეს ვინც ესრებოდა იმ ორგანიზებას და რაც შეეხება რეკომენდაციების ნაწილს, საერთოდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველაზე მთავარი მაინც არის სწორედ სიგარების შემცირების სტრატეგიის შემუშავების დაწყება სწორედ აი ამ დეტალური ფუნდამენტური ანალიზით და სიგარების ძალიან ისეთი დეტალური პროფილის აგების გზით. არის ახლა ესეთი ხალხი, აი დავაკვირდეთ რა, მაგალითად აი რაღაც სიგარ რაღაც ტიპის სიგარებს ვამცირებთ და რაღაც უნდა გავაკეთოთ. არის ორი ვარიანტი, არის ერთი თევზი და მეორე ანკესი. ხო, თევზი თევზი არის, არის მისამართული სოციალური დახმარება, არის თევზი. ძალიან ეფექტურია, ზეგან გითხარით, რომ მთელი 3%-ული პუნქტით ამცირებს სიგარებს. 14-ის ნაცვლად იქნებოდა 17%. ახლა შეიძლება 50%-იან სიგარების დროს 3%-ული პუნქტი იმდენად არჩანს, მაგრამ 14%-იანის დროს ძალიან არსებითია, მისი წონა ძალიან მაღალია. ეხლა მაგრამ ანკესის შემთხვევაში ბატონო და ეს თევზის მიმღებები უარს ამბობენ ანკესზე. ასეთი შემთხვევები არის. ვიცი, ძალიან ბევრი შემთხვევა არის ესეთი და ეს იმიტომ არის, რომ ამ მისამართულის ეს ვარ დაკარგოს. მისამართული სოციალური ორი მიზეზი აქვს ამას. ერთი რომ მისამართული სოციალური დახმარების როლი არის ზედმეტად გაზვიადებული, ჰიპერტროფირებული ზეძახება, არ მიყვარს ხოლმე ეს სიტყვის თქმა, მაგრამ გაზვიადებული, ძალიან გაბერილია, ძალიან დიდი წონა აქვს მენიჭებული აი ამ იარაღს სიგარების დაძლევის, ხოლო დანარჩენ სხვა იარაღებს არ აქვს დაბალი მაღალი წონა. ანუ არის ხალხი, არიან ოჯახები სიგარებაში, რომლებსაც აქვთ რესურსი, რომ თავისი თამოვიდნენ სიგარებიდან. აქვს ადამიანური რესურსი, შრომის უნარიანი ასაკის ხალხია და აქვს თუ ინტელექტუალური, აქვს ინტელექტუალური რესურსი და აქვს განათლება, ცოდნა, რაღაც, ხო? ასეთ ადამიანს უნდა დაეხმარო იმით, რომ მან შეძლოს სამსახურის შოვნა, მან შეძლოს მუშაობის დაწყება და მან შეძლოს თავისი თამოვიდნენ. თავისი საქმის დაწყება. ვინაიდან სიგარების შემცირების შეუქცევადი ხასიათ, სიგარების შემცირება აქვს ხოლოდა ხოლოდ მაშინ, როდესაც ოჯახები და ინდივიდები თვითონ თავისი რესურსით ამოდიან სიგარებიდან. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ აი ანკესის ნაცვლად თევზი დომინირებს, ასე ვთქვათ, სიგარების შემცირების იარაღებში, როგორც კი თევზი გამოგელება, სიგარები იმ წუთში გაიზრდება. გაიზრდება იმ წუთში და უკმაყოფილება კიდევ უფრო მეტად გაიზრდება, ვიდრე თევზის გაცემის დაწყებამდე იყო. იმიტომ რომ თევზი უკვე მიეჩვია ხალხი, ხო? აქვს უკვე დახმარება და ეს უკვე არსებული დახმარების შეწყვეტა გაცილებით უფრო მძიმეა, ვიდრე და როდესაც არ არის ეს დახმარება. ბევრი შემთხვევა ქონდა ჩვენს რომ გვირეკავენ, რატო შემიწყვეტეს სათქი. უამრავი, კი. რა თქმა უნდა, ამაზე პასუხისგაცემა აქედან სტუდიიდან ძალიან ძნელია. კი ბატონო. და დარწმუნებული ვარ იმაშიც, რომ ახლა თუი მისამართლო სოციალური დახმარების ააგენტოში ამ ფორმულების გათვლაში ფორმულა არის და ეს ასე თქვა სულიერი არ არის და სუბიექტური არ არის და ეს რასაც რა მონაცემებსაც მიაზრდი მონაცემებიდან ნიკლის იმ კულეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ძალიან ძალიან რთული პრობლემაა.
ამიტომ კიდევ მეორებ რომ სიგარების შემცირების ერთ-ერთი ყველაზე უფრო ეფექტური გზა თევზთან ერთად არის ანგესიც. Ანუ სამუშაო ეკონომიკის რეალური სექტორის გაძლიერება, მაგრამ ეკონომიკის რეალური სექტორის განვითარებას და ინდუსტრიულ პოლიტიკას ჭირდება ძალიან სერიოზული დაგეგმვა. კი, მაგრამ აი ჩვენი მსმენელების ნაწილი მიიჩნევს, რომ ამაში სახელმწიფო არ უნდა ჩაერიოს. ამ დროს მეორე ნაწილი მიიჩნევს, რომ პირიქით. ახლა ნუ ბევრი ადამიანები არიან, ვინც ასე მიიჩნევენ. ნუ მათ მიიჩნიონ, ახლა ყველას უფლება აქვს რაღაც მიიჩნიოს, რომ ეს მაგ ამ დროს. თქვენ როგორც სპეციალისტი მე მიმაჩნია, რომ ასეთი სისტემური პრობლემების მოგვარება, როგორიც არის საქართველოში უდიდესი პრობლემა სტრუქტურული უმუშევრობის, როგორც წინა გადაცემაში საუბრობთ, როგორიც არის აი სიგარების შეუქცევადი შემცირების ტენდენციის აუცილებლობა, როგორც არის შემოსავლების სტაბილური ზრდის ტენდენციის აუცილებლობა, რაც არის აი ამ ყველაფერი ამის მიღწევა მხოლოდ და მხოლოდ ჩემი აზრით თავრობის ძალიან აქტიური პოლიტიკის და ძალიან კარგად გააზრებული და დაგეგმილი პოლიტიკის შედეგად შეიძლება. კერძო სექტორი არა, როგორ არა, რა თქმა უნდა, კერძო სექტორსაც ჭირდება ხელისუფლების ხელშეწყობა. კერძო სექტორსაც ჭირდება, რა თქმა უნდა, ხელისუფლების ხელშეწყობა. სათანადო პირობები შექმნა, რომ ის კერძო სექტორი უნდა გაძლიერდეს, სწორედ სახელმთავრობა უნდა შექმნას თამაშის წესები, მაგრამ თავრობის ჩარევის გარეშე, თავრობის ქმედით და აქტიური პოლიტიკის გარეშე ასეთი რამები არ კეთდება. ჯერ ნუ არსად არ გაკეთებულა. ისიც ვიცით, ბატონო, და რიცი ჩვენ რომ საზოგადოებამ, ჩვენ მოწყალებამ ძალიან კარგად იციან, რომ კერძო სექტორი და თანა სწორედაც რომ მცირე და საშუალო. გასაგრილია. სადამდეც უფრო მეტი ხელმისაწვდომობა, სადაც უფრო შეიძლება რომ აქტიური იყოს საზოგადოება. მაგრამ მცირე და საშუალო საწარმოები, ეს ძალიან ესეთი საინტერესო თემა, მაგრამ მცირე და საშუალო საწარმოების განვითარების პოლიტიკას, როდესაც აკეთებ, როდესაც შეიმუშავებ, ძალიან კარგად უნდა იყოს გააზრებული ის რომელ სექტორებში უჭერ ხარს. თუ მე ახლა სავაჭრო ცენტრების აშენებაში უჭერ ხარს, მე მაგალითად ეგეთ პროგრამას ვერ მივესალმები. სავაჭრო ცენტრების ნაკლებობა ნამდვილად არ არის. ხო, აი მაგას ვამბობ ზუსტად. ისეთი რაც აი მცირე კაპიტალტევადობის და სწრაფი ეფექტის მქონე დარგებით სახელმწიფო არ უნდა დაკავდეს. სახელმწიფო უნდა აქცენტი გააკეთოს ეკონომიკის რეალურ სექტორს, ანუ წარმოებას პირველ რიგში. ერთი რამე და კიდე კითხოთ ბატონო და დრო გვეწურება გადაცემის. თქვენ ბრძანეთ რომ მოწეული ყავდათ წარმომადგენლები, ესე იგი სახელმწიფო შტოებიდან და როგორც გითხარით რომ მოვიდნენ რობოდენ ერთი აი თქვენი დაკვირვებით როგორც სპეციალისტი და მკვლევარი ამ შემთხვევაში მათი დასწრება როგორ გამოიკვლიათ რამდენად აქვთ ინტერესი რომ მხოლოდ მოსვლა თავისთავად კარგია მაგრამ აი წდომა ამ საკითხების სურვილი რომ დაძლეული იყოს ეს ახლა თქვენი სუბიექტურია ერთი წარდგენიდან რაღაც ესეთი გძელვადია და შორს მომავალი დასკვნების გაკეთება ნამდვილად არ იქნება სწორი ნუ მოიწვიეთ და მოვიდნენ მოისმინეს კითხების დასვეს სხვა შორის აღმოთ ესეთი აზრიანი შინაარსიანი კითხვები ანუ ესეთი საკითხის არსს რომ ეხებოდა ესეთი კითხვების დაისვა, ნახოთ არჩენი რაიმე დასკვნის გაკეთება ამ ერთი წარდგენიდან არასწორი იქნება. ამიტომ მაგაზე ვერაფერს ვერ ვიტყვით. და რამდენიმე სიტყვა უთანაბრობას და ჯინის ინდექსზე, რომელიც დავთვალეთ, რომელიც ასე განვიხილეთ, ორი ტიპის უთანაბრობის მაჩვენებლები, ერთი იყო ჯინის ინდექსი, ეს რაც მიღებულია მსოფლიოში და ცნობილი მაჩვენებელია. მაინც განმარტოთ. ჯინის ინდექსი არის შემოსავლების განაწილების, შემოსავლების ხარჯების მოხმარების და ყველა განაწილების უთანაბრობის მაჩვენებელი. იცვლება 0-დან 1-ამდე. 0 ნიშნავს, რომ განაწილება არის აბსოლუტურად თანაბარი, 1 ნიშნავს, რომ განაწილება არის აბსოლუტურად უთანაბრო. და ჯინის ინდექსის მაჩვენებელი სადღაც 0.4-დან 0.51-მდე, დაახლოებით ამ ფარგლებში ტრიალებს ლიანი შემოსავლების განაწილების ჯინის ინდექსის მაჩვენებელი, რომელზეც ვერ ვიტყვით რომ დაბალი მაჩვენებელია, მაგრამ არც ისე კატასტროფულად მაღალია, უფრო მაღალი იყო ხოლმე, მე მახსოვს 90-იანი წლების რაღაც 97-18-19 წლები 2000-ში სადღაც ჯინის ინდექსი შემოსავლების მიხედვით იყო
და კოლუმბია, ბრაზილია, ბოლივია და ერთ ქვეყნებში ვენესუელაში და ბოლივიაში ნაკლებად სხვა შორის. კოლუმბია ყველაზე უთანაბრო და ბრაზილია. 0.7-მდე, 0.6-მდე, 0.7-მდე. ეს არის ძალიან მაღალი, ძალიან დიდი უთანაბრო მექსიკაში მაღალი იყო. Да, ну ჩვენთან 0.41 მიასედი ახლა ჯინის ინდექსის ტენდენციას რაც შეეხება 2009-დან 16 წლამდე 2009-დან 15 წლამდე უთანაბრობის მაჩვენებელი მცირდებოდა. ჯინის ინდექსი მცირდებოდა და აი 15-16 წელს შორის ცოტა ზრდა დაფიქსირდა. Мага генес индекси არ არის ესეთი გზნობიარე მაჩვენებელი რომ მცირე ცვლილებებზე მეხსეულად იმ რეაგირება მოახდინოს, მაგრამ ეს მცირე დისდის ტენდენციას კი 2016 წელს დასაფიქრებელია. მეორე მაჩვენებელი გამოიყენეთ ეგრეთ წოდებული დეცილური კოეფიციენტი. ოღონდ ჩვენ დეცილური კოეფიციენტი გამოიყენეთ ცოტა სხვანაირად. ყველაზე მაღალ შემოსავლიანი 5% შემოსავლები გაყოფილი ყველაზე დაბალ შემოსავლიანი ოჯახების 5%-ზე. ანუ განაწილება 5%-ია ჯგუფებად დავყავით და ყველაზე მდიდარი 5%, ყველაზე ღარიბ 5%-ზე გავყავით შემოსავლები და რამდენჯერ აღემატება იმათ შემოსავლები, ამ შემოსავლებს. აღმოჩნდა რომ არის მოკლედ მთლიანი შემოსავლები. Ано пулади შემოსავლები, пенсиები, დახმარებები და ასე შემდეგ, პლუს არაფულადი შემოსავლები, სანამ კლიენტი შემოსავლები. არის ფულადი შემოსავლები, მხოლოდ ხელფასი, თვითდასაქმებიდან მიღებული ფულადი შემოსავლები და პენსიები და დახმარებები. და არის კიდევ კლიენტის სახსრები, აი ამ კლიენტ შემოსავლებს დამატებული სესხი და დანაზოგის ანუ სესხ შემოსავალი არ არის. როდესაც სესხ ღებ ვალდებულებები გეზდება, ანუ ეს შემოსავალი არ არის ბუნებით. აღმოჩნდა რომ ყველაზე უთანაბრო განაწილება იყო ფულადი შემოსავლების მიხედვით და აი ეს 5%-ია ჯგუფებს შორის სხვაობა 170-ჯერ აღემატებოდა ყველაზე მდიდარი 5% ფულადი შემოსავალი ყველაზე ღარიბი 5% ფულადი შემოსავალს. 2009-ში იყო ყველაზე მაღალი ამ საყვლე პერიოდში. და ახლა 37-მდეა შემცირებული, ძალიან მკვეთრი შემცირება არის, ეს უდაო ძალიან კარგი ტენდენცია არის. კარგი, დრო ამოგვეწურა, ბატონო და მადლობა მინდა მოგახსენოთ საინტერესო საუბრისთვის, ნამდვილად საინტერესო კვლევა გაქვთ ჩატარებული და როგორც ირკვევა, შეიძლება რომ ადრესატამდე სწორად მივიდეს და გამოიყენოს ხელისუფლება მოკვე ამ კვლევის შედეგები. ბატონი ნოდარ კაპანაძე, ჩვენი სტუდიის სტუმარი, სტატისტიკის სპეციალისტი, მკვლევარი და ბატონო ნოდართან ერთად უკვე თქვენ დიდი მადლობა ბატონო და თქვენთან ერთად მადლობას მოახსენებ უკვე ჩვენს მსმენელებს. ყველას დიდი მადლობა ვინც გვისმინა. ნათი არველაძე, ლელა ვაშაგიძე, ინგა გურგენაძე და გიორგი ჩოკოშვილი. მუშაობდით გადაცემაზე, ჩვენ ღია სტუდიაში შევხვდებით უკვე ხვალ. ასე რომ ხვალამდე. Yeah.